ღამის 12-საზე დაახლოებით შევიტყვეთ, რომ ხანძარი ეგი და ქალაქ ახალციხეში თამარაშვილის 25-ში მდებარე მრავალბინიან კორპუს. ჩვენი ადგილზე გამოცხადებისთანავე დაგვხვდა ადგილზე მობილიზებული მეხანძრემაშველთა არაერთი ბრიგადა, მუშაობენ აქტიურად. უშუალოდ ამ წამს მიმდინარეობს იდენტიფიცირება იმ მოსახლეობის, ვინც დაზარალდა და ვინც არის ამ კორპუსის მაცხოვრებელი. ჩვენი მხრიდან ექნება შეთავაზება რათა განთავსდნენ სასტუმროებში ან დროებითი განთავსების ადგილებში. რამოდენიმე დღეში უკვე შემოვა ჯგუფი მუნიციპალიტეტის, რომელიც დაითვლის ზარალს და მაქსიმალურ მხარდაჭერას გამოუცხადებთ. ამისთვის ზათარი მუნიციპალიტეტის სრულ მხარდაჭერას უცხადებთ კორპუსის მოსახლეობას. რამოდენიმე სასტუმროსთან უკვე შედგა მოლაპარაკება ზათარიან მოსახლეობის მისაღებად.